გამარჯობა, მე ვარ თორნიკე გვერენჩხილაძე. ამ წუთებში ნიკ ამელიას ბრიფინგი იწყება ნაციონალურ მოძრაობას ვთავთ ახლა პირდაპირ ეთერში, სავარაუდოდ გაკეთდება განცხადება შესვლა არ შესვლის ამბავზე. მოვისმინოთ მათი პოზიცია, თუმცა ვიდრე ბრიფინგი დაიწყება და ნიკ ამელიას ჩვენ ვიხილავთ პირდაპირ ეთერში ტრიბუნასთან, მანამდე შეგვიძლია საბასო, აი მოვიდა ნიკ ამელია და შეგვიძლია მოусმინოთ. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ახალ დასრულდა ჩვენი პოლიტიკური საბჭოს უნიშნულოვანესი სხდომა და მისი სულისკვეთებისა და მიღებული გადაწყვეტილებების შედეგებით მინდა მოგმართოთ ყველა ჩვენ მხარდაჭერასა და გულშემატკივარს. ბოლო თვეები ჩვენ ყველამ ერთად ძალიან დიდი გზა განვლეთ. მართლაც ძალიან დიდი გზა განვლეთ აღსავსე ბრძოლითა და თავგანწირვით. და შარშანდელი 2020 წლის მოპარული არჩევნების შემდეგ ასევე ჩვენ ყველამ ერთად არ შევეგვეთ და არ მივიღეთ სიყალბე და საზოგადოებასაც და საერთაშორისო თანამეგობრობასაც ვაჩვენეთ, რომ საქართველო არ არის ის ქვეყანა, სადაც არჩევნებისას ხელისუფლებაში მყოფი გამოიყენებ ყველაფერს, თაღლითობას, ძალადობას, მოსყიდვას, ტყუილს და ეს ყველაფერი ჩაივლის ისე, თვითონ არაფერი არ მომხდარა. ეს ყველაფერი ჩაივლის ისე, რომ შენ როგორც ხელისუფლებას არ დაგჭირდება უძვირესი პოლიტიკური ფასის გადახდა. მოდით ძალიან მოკლედ და სწრაფად დავსვათ ერთი შეკითხვა. რამდენად სწორი იყო გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ თვეების წინ და ჩვენთან ერთად სხვა ოპოზიციურ პარტიებთან და ჩვენ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად პარლამენტის ბოიკოტირებასთან მიმართებაში. მე ახლა განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად ვარ დარწმუნებული, რომ ეს იყო ძალიან სწორი არა, აბსოლუტურად გააზრებული და გამართლებული ნაბიჯი, რომელიც ერთიანმა ოპოზიციამ გადადგა. მაგრამ რა მომხნევებს ყველაზე მეტად და რა მომხნევებდა ამ თვეების განმავლობაში ყველაზე მეტად? პირველ რიგში საზოგადოება არის ულყევი. საზოგადოება არის მტკიცე. და როდესაც საზოგადოება არის მტკიცე და არის ურყევი და ხელისუფლება უსინდისოდ იქცევა, ამ დროს აღარ მუშაობს ამ ხელისუფლების სასარგებლოდ აღარც ფული, აღარც პროპაგანდა, აღარც ოპოზიციური პარტიების ერთმანეთზე წაკიდება, აღარც საზოგადოებისა და ოპოზიციის შორის შუღლისა და უნდობობის თესვა და გაღვივება. ეს ყველაფერი აღარ მუშაობს. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ შეგვიძლია ბრძოლა. ბრძოლა იმისათვის, რომ გავათავისუფლოთ მიტაცებული სახელმწიფო. და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც თუ დიდი ხანი გახდა, სულ რამდენიმე თვე გვაშორებს, რომ ეს ყველაფერი მოხდება. და აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ უკან დასახევი გზა აღარავის აღარ აქვს. არა თუ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, რიგით საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც ვებსახურებით ჩვენ. ასევე რა იყო ჩვენთვის ყველაზე გასახარი? ოპოზიციამ აჩვენა, რომ შეუძლია იყოს ერთიანი. დიახ, თუ მოვინდომებთ, შეგვიძლია ვიყოთ ერთიანები. და ჩემთვისაც აი ეს განვლილი თვეების განმავლობაში არის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი, რომელიც მტკიცედ მჯერა, რომ აუცილებლად გახდება საწინდარი მომავალი საერთო გამარჯვებებისა. შესაძლებელია ეხლა არც ისე ცოტა ადამიანი მისმენდეს, გვისმენდეს, გვიყურებდეს და ფიქრობდეს, რომ საწადელს მიაღწია ოლიგარქმა ივანიშვილმა და საერთო ოპოზიციური ერთობა წარსულს ჩაბარდა. არა და არავითარ შემთხვევაში არა. იმიტომ რომ ეს არის იმდენად ძვირფასი საჩუქარი ოლიგარქისთვის, რომ მერწმუნეთ, ოპოზიცია ამ საჩუქარს მისთვის არ გაიმეტებს. და ბოლომდე ბრძოლაში თავდადებით, მტკიცეთ, ცოდნით და შესაბამისი უნარებით ჩვენ შევალთ და გამარჯვებულები გამოვართ ქართულ ხალხთან ერთად იმისათვის, რომ გავათავისუფლოთ მიტაცებული საქართველო, რომ ამ ქვეყნიდან თვიდან თვემდე ათასობით ადამიანი ლუკმაპორის საშონელად თავთვით არ გარბოდეს. და ასევე კიდევ რა იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და რა არის ძალიან მნიშვნელოვანი? მიუხედავად იმისა, რომ ოლიგარქი ივანიშვილი ხელებს იფშვნეთ და მიუხედავად იმისა, რომ ბიზინა ივანიშვილისთვის სანუკვარი ოცნება იყო, ბროლის ოცნება იყო,
დაუოკებელი სურვილი იყო, რომ საქართველოს როგორც ასეთი საერთაშორისო არენაზე აღარ ყოფილიყო წარმოდგენილი. და მოდით, გულზე ხელი დავიდოთ და ერთმანეთს ტყუილისთვის უფლება და შესაძლებლობა არ მიცეთ. მას ეს მიზანი გარკვეულ პერიოდის განმავლობაში პრაქტიკულად მიღწეული ქონდა სხვადასხვა მიზეზების გათვალისწინებით და ამ მიზეზებს ახლა არ ჩავთ. მაგრამ ჩვენმა მთელი ოპოზიციისა და ქართული საზოგადოების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ვითარება ახლა დრამატულად არის შეცვლილი და ყველა ჩვენი მეგობარი, პარტნიორი საზღვარგარეთ დგას ქართულ ხალხთან ერთად, დგას ამ მართალ ბრძოლაში იმისათვის, რომ ქართულმა ხალხმა მოიპოვოს გამარჯვება და გამოუტაცოთ მიტაცებული სახელმწიფო ოლიგარქს. იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ სიღარიბე და სიღატაკე ქართველი ადამიანის ცხოვრებაში არ იყოს ნორმა. და ეს ნამდვილად არის მისასალმებელი და ამ ყველაფერს სჭირდება განვითარება. Რაღაც დაგიმალოთ და ჩემთვისაც პირადად ეს თვეები იყო უმნიშვნელოვანესი. მე დავწმუნდი მეგობრებთან ერთად, კოლეგა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან ერთად, რომ ჩვენ გვაქვს საკმარისი მტკიცის უნარი, ბრძოლის უნარი, გვაქვს საკმარისი გამძლეობა, ერთიანობა, თანადგომა იმისათვის, რომ გავიმარჯვოთ ჩვენი შვილებისა და შვილიშვილებისათვის, ამ ქვეყნის მომავლისათვის. ბრძოლა არათუ გრძელდება ძვირფასო მეგობრებო, არამედ ნამდვილად გადადის დამაგვირგვინებელ გადამწყვეტ ფაზაში. რაქვე არ შემიძლია ძალიან ხაზგასმით და ცალკე აღთხოვანებით არ მოვიხსენიო ის ჩვენი მეგობრები, რომლებიც თვეების განმავლობაში აგრძელებდნენ და აგრძელებენ პროტესტს. იქნება ეს პარლამენტის წინ მტკიცედ მდგომი სამოქალაქო აქტივისტები თუ ბათუმის თავისუფალ სივრცეში ასევე მდგომი უამრავი ადამიანი. ჩემის აზრით, ჩვენ მივიღეთ მოცემულ მომენტში ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რომელიც არც ერთ კომფორტის ზონას არ დაუტოვებს ბიძინა ივანიშვილს. და ჩვენ მას ბრძოლას გავუმართავთ ყველგან. იქნება ეს საპარლამენტო სხდომათა დარბაზი თუ საკომიტეტო სხდომათა დარბაზები, აჭარის უმაღლესი საბჭოს შესაბამისი დარბაზები, მოედნები, ქუჩები, სოფელში, რაიონში, მთაში, ბარში, ყველგან ბიძინა ივანიშვილს ექნება უდიდესი წინააღმდეგობა, იმიტომ რომ წელს ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმი უნდა დამარცხდეს და დამარცხდეს ქართველი ხალხის სახელით და ეს გამარჯვება არის ხელის გაწვდენის მანძილზე და ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული და ჩვენთვის ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი რეჟიმის წარმომადგენლებისთვის კომფორტის ზონის შექმნა თუნდაც ერთი ცალკე აღებული გეოგრაფიული ადგილმდებარეობა რომ ავიღოთ შენობაში უკვე არის მისთვის საჩუქარი. ამიტომ ჩვენ ამდენად დიდ სულოვნებას ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის მიმართ არ გამოვიყენებთ. მე ბევრი რეგიონი შემოვიარე უახლოეს დღეებში და დავწმუნდი იმაში, რომ საზოგადოება ელოდება გამარჯვებას, ელოდება პერსპექტივის დაბრუნებას, ელოდება ელემენტარულად იმედის გაღვივებას. და ეს ყველაფერი არის ჩვენზე პოლიტიკოსებზე ხა დიდწილად დამოკიდებული. სულ რამდენიმე თვე დარჩა და ამ რამდენიმე თვეში ჩვენ უნდა შემოვიაროთ მთელი თბილისი, შემოვიაროთ მთელი საქართველო და მოვიპოვოთ გამარჯვება. დიახაც, ჩვენ უნდა მოვიპოვოთ გამარჯვება, გამოვტაცოთ ოლიგარქ ივანიშვილს თბილისი, დავამარცხოთ იგი მთელს საქართველოში და შვება მოვგვაროთ 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს. დიახაც, გავათავისუფლოთ იმ მტაცებლებისაგან, რომლებმაც გაავერანეს მთელი ეკონომიკა, რომლებმაც ჩამოშალეს ყველა დარგი, რომელიც ალბათ თუ კარგად განვითარებას ექვემდებარებოდა, სანამ ეს ადამიანები მოვიდოდნენ და ის დარგი, რომელიც და დარგები განვითარებული იყო, უბრალოდ ტერმინირებაში ყავს შეყვანილი და 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, ვინც გავიდა და დანარჩენებს თვალი უჭირავს ამ ქვეყნიდან გაქცევაზე. ამიტომ იყო პოლიტიკაში ნიშნავს
კონდეს პასუხისგებლობა და საზოგადოებას ეხლა ყველაზე მეტად სჭირდება ჩემის აზრით რა სჭირდება რომ პოლიტიკოსებში დაინახოს მყარი რწმენა რომ ჩვენ ვართ თავდადებულები ვართ კონსტიტუციის ფარგლებში დიახაც საკუთარი ჯანმრთელობისა და სიცოცხლის სამსხობლოს მიტანისთვისაც კი მზად დაინახავენ ჩვენი თანამოქალაქეები დაინახავენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები რომ ამისთვის ჩვენ ვართ მზად ვერც ერთი ოლიგარქიული რეჟიმი ვერც ერთი ოლიგარქი და ვერც ერთი მისი ასე თქვათ სხვადასხვა კლანი იქნება ეს წარმოდგენილი სასამართლოში თუ სხვადასხვა ინსტიტუტებში ვერ გაუძლებს ანუ მართლა და გულწრფელ წინააღმდეგობას ამიტომ დღეიდან იწყება და გაგრძელდება მანამ სანამ ჩვენ გამარჯვებას არ მოვიპოვებთ და ეს გამარჯვება ოქტომბრის თვეში დადგება ხახტო პირველ რიგში ჩვენ ეს უნდა ვიწამოთ და ამის შემდეგ გამარჯვების საკითხი უბრალოდ გაფორმების საგანი გახდება და მე მინდა რა ხან მემეძლება შესაძლებლობა ჩემი მეგობრების თანხმობითა და სახელით პირობა მოგცეთ ახლა პირდაპირ ეთერში დიახაც შესაძლებელია ჩვენს პოლიტიკურ საქმიანობას ბრძოლას ბევრი ვინც აკვირდება, ბევრი რამ მოსწონდეთ, ბევრი რამ არ მოსწონდეთ, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ მე პირადად თავს არ დავზოგავ. მე ამ ქვეყანაში, ამ ხელბორტი დადებულ სახელმწიფოში ცხოვრებას წლების განმავლობაში თან მით უმეტეს იმ ცოდნით, რომ შვილი უნდა გავზარდო ამ ქვეყანაში, დიახაც მირჩევნია საერთოდ არ ცოცხლდე და საერთოდ არ ვიყო ცოცხალი. ამიტომ ეს ბრძოლა ამ სიტყვებით მინდა გავაძლიერო, რამდენად სერიოზულად ვართ მოკიდებული ამ ბრძოლისადმი. ჩვენ უკან დასახები გზა არ გვაქვს, ისტორია გვიგზავნავს ჩვენ უკან დახევას. რუბიკონი გადალახულია, გავლებული ხაზი გადალახულია ბიძინა ივანიშვილს და გრჩება მხოლოდ და მხოლოდ ორი არჩევანი. ან საქართველო იმარჯვებს, ან მთელი საქართველო იცლება და გადის ქვეყნიდან. და დაგარწმუნოთ, რომ საქართველო გაიმარჯვებს. აუცილებლად უკანასკენ 4 თვეში. და მინდა მიმართო ჩვენს კოლეგა მეგობრებს ოპოზიციური პარტიებიდან. ჩემს მეგობრებს, მათ ბევრმათგანთან მე მეგობრული არ ვმალავ, მეგობრული ურთიერთობა ჩამომიყალიბდა. ეხლა ჩვენ კვლავ უნდა გავაერთიანოთ დიდი პატივისცემით და მოწესრიგებით ვამბობ ამას კვლავ უნდა გავაერთიანოთ საერთო ძალისხმევა უნდა გავაერთიანოთ იმიტომ რომ ყველა ჩვენგანს ყავს ოჯახში დედა მამა შვილები შვილიშვილები მეზობლები უბრალოდ თანამოქალაქეები რომელსაც ვაკვირდებით რომ რამდენად სიძულჭირეს განიცდიან და უნდა დავივიწყოთ წყენა დავივიწყოთ ყველა წვრილმანი, რომელზეც შესაძლებელია ჩვენ კონცენტრირდებოდით და რატომ იცით? ყველა ის წვრილმანი, რომელზეც ჩვენ კონცენტრირდებოდით, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, მართლაც წვრილმანია იმ დიდ ამოცანასთან შედარებით, რასაც სახელმწიფოს გათავისუფლება ტაცებლებისაგან ქვია. მე არ ვამბობ, რომ ვინმე არის დანაშავე, ან ვინმე არის უდანაშაულო ასე შემდეგ. ჩვენს პარტია ნაციონალურ მოძრაობამაც არ ვამბობ, რომ ყველაფერი ზუსტად გავაკეთეთ და კარგად გავაკეთეთ სხვა ოპოზიციური პარტიებთან მიმართებაში. მაგრამ ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ერთობა შედუღავდეს. იმიტომ რომ მე, როგორც ერთი ცალკე აღებული პოლიტიკოსი, ამ ქვეყნის წარმატებას თუ არა ერთობა, თუ არა დემოკრატიული კოალიციური მმართველობა უბრალოდ ვერ ხედავ. ეს არის უებარი გამოსავალი ამ ქვეყნის ჭაობიდან ამოსაყვანად და თუ ჩვენ ეს ვერ შევძელით და დარწმუნებული ვარ შევძლებთ თუ ვერ შევძელით როგორ ვარწმუნებთ საზოგადოებას რომ ხვალ და ზეგ როდესაც აუცილებლად ჩატარდება პროპორციული არჩევნები და პროპორციული არჩევნები ნიშნავს გარანტირებულ კოალიციური დემოკრატიულ მართვას ვართ კოალიციური დემოკრატიული მმართველობის მზად. ამიტომ ყველა ძალები უნდა გაერთიანდეს, მაღალი ხარისხის კოორდინაცია უნდა იყოს მოყვანილი მოქმედებაში და ძალთა გაერთიანებით. ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიულ რეჟიმს შანსს არ დავუტოვებთ, რომ მომდენო დამატებითი თვეების განმავლობაში ყოლიფოს ეს ქვეყანა. დიდი მადლობა თქვენ წარმატებები და მუდამ თქვენ სამსახურში ყველა ჩვენგანი და სხვა ოპოზიციური პარტიების სახელიდან გავუმეორებთ უთიანდა. დიდი მადლობა. რაც შეეხება დიახ კარგია რომ შემახსენეთ ამავდროულად მადლობა კითხვისთვის ამავდროულად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ევროპული მედიაციით შემოთავაზებულ დოკუმენტს ხელს არ ვაწერთ მაგრამ აქვე რა თქმა უნდა უდიდესი პატივისცემა მინდა დავუდასტურო ევროკავშირს პერსონალურად პრეზიდენტ მიშელს ბატონ დანიელსონს
ქალბატონ ამერიკის შეერთებული შტატების ელს საქართველოში კელი დეგნას და განსაკუთრებით დიდი მადლობა ბატონ კახალცეს ევროკავშირის ელს საქართველოში. არის ამ შეთანხმებაში ერთი პუნქტი, რომელიც ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი არის და ამ ყველაფრის გათვალისწინებით მით უმეტეს პოსტფაქტუმ ჩვენ ხელმოწერას ამ დოკუმენტზე ვერ დავსვამთ, თუმცა რა თქმა უნდა სხვა საკითხებთან მიმართებაში ჩვენ თავი და ბოლომდე ჩავერთვებით საკანონმდებლო საკითხების გადაწყვეტილებაში და ვიბრძოლებთ იმისათვის სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, რომ ეს მანძილობა, რომელსაც ახლა ადგილი აქვს ქართული ოცნების მხრიდან და უკვე დაარღვიეს არაერთი შეთანხმება, შევბოჭოთ და არ მივცეთ გასახანი დამატებითი მანძილობისაგან. ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება, რომელიც არის საბოლოო და ხვალიდან ჩვენ ვიწყებთ უკვე გახუთმაგებული, გაექსმაგებული თუ გაასმაგებული, როგორც გინდათ გენებოთ ბრძოლას ქვეყნის გათავისუფლებას მტაცებლებისაგან. დიდი მადლობა. მადლობა. ეგრე დავასრულებთ. მაშასე როგორც მოისმინეთ, ნაციონალური მოძრაობა შედის პარლამენტში, სხვათა შორის მოაყოლა მერე მთელ შესავალს ნიკა მელიამ. საბას ორდია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. საბა, რომელი პუნქტი არ მოსწონთ შარლ მიშელის დოკუმენტში და რას ნიშნავს ეს დოკუმენტს არ ვაწერთ, მაგრამ შევდივართ. დეტალები გითხარი, აბა რას ამბობენ მან? როგორც ჩანს ნაციონალურმა მოძრაობამ უარი თქვა შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერაზე, თუმცა ისინი უკვე ხვალიდან დაიწყებენ მუშაობას საკანონმდებლო ორგანოში. ნიკა მელიამ ჟურნალისტების დამატებით კითხვებს არ უპასუხა. ჩვენ ამ წუთებში მივიღებთ კითხვებზე პასუხს პარტიის სხვა წევრებისგან. პირდაპირ ეთერში ვართ, რომ გითხრათ, რატომ თქვა ნაციონალურმა მოძრაობამ უარი შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერაზე? ეს ყველამ ვიცით ამნისტიასთან დაკავშირებით და ყველაზე მნიშვნელოვანი როლი ამნისტიის დანარჩენი გარდა ამნისტიისა ყველა პუნქტი ჩვენს მიერ იქნება მხარდაჭერილი და აქტიურად ჩავერთვით საპარლამენტო მუშაობაში, რათა შეიცვალოს კონსტიტუცია, მივიღოთ გაუმჯობესებული საარჩევნო კანონმდებლობა და ყველა შეთანხმება, რაც კი იქნა მიღწეული. საბჭოს რამდენად ერთსულოვანი პოზიცია ჰქონდა? ამას ახლა გარსებითი მნიშვნელობა იყო განსხვავებული მოსაზრებაც, მაგრამ როგორც ვთქვა, პოლიტიკა მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტში იწყებს ნაციონალური მოძრაობა მუშაობას, ეს არის სწორი გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება პირველ რიგში ემსახურება ქვეყანას და ჩვენს მოქალაქეებს, ამიტომ პრიორიტეტი იყო საერთო საქმე საქმე. შემდეგ მეორე პლანია, ასე ვთქვათ, პარტიის ინტერესები თუ ვიღაც რომელიმე ინდივიდების. ეს იყო სწორი გადაწყვეტილება. პირადად დიდი ხანია მე ამის მომხრე ვიყავი და მე მიხარია, რომ ამ პოზიციაზე არის დღეს უნდობლესობა. როგორც ჩანს ნაციონალური მოძრაობისთვის ამინისტიის კანონი არის მიუღებელი, სწორედ ამიტომ ისინი უარს ამბობენ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერისგან, თუმცა უკვე ხვალიდან დაიწყებენ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას. ნაციონალური მოძრაობის და ბლოკ ძალა ერთობაში ასეთ გასული 33 დეპუტატი უკვე ხვალიდან დაიწყებს საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას. გარდა ნაციონალური მოძრაობის წევრებისა, როგორც უკვე აღნიშნე, ბლოკ ძალა ერთობაში ასეთ გასული დეპუტატები დაიწყებენ მუშაობას პარლამენტში. ამ წუთებში გუბასანი ამას ხელი უნდა შეუწყო ჩვენ რომ ქართული ოცნებამ დაიწყოს რღვევა და ჩვენი შესვლა ამას ხელი შეუწყობს რომ ბატონო გუბას თან უარს ამბობთ საკანონმდებლო ორგანოში შესვლას, თუმცა დღეს შეიცვალა. უარს ვამბობდი, მე ვამბობდი, პრინციპული პოზიცია მქონდა, თუმცა იმასაც ვამბობდი, რომ თუ ჩემი კოლეგები და ის პოლიტიკური კოალიცია, რასაც ერქვა ძალა ერთობაშია, მიიღებდა გადაწყვეტილებას, საერთო გადაწყვეტილებას, საერთო გადაწყვეტილებას დავემორჩილებოდა. ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან გაჟღერებული კრიტიკა იმ პოლიტიკოსების მიმართ, რომლებიც ასე ვთქვათ, თქვენამდე შევიდნენ საკანონმდებლო ორგანოში. თქვენი აზრით, ეს უხერხულობის მომენტს არ შექმნა. არავითარ შემთხვევაში, სხვადასხვა ვითარებაში, სხვადასხვა სიტუაციაში დროს და ადგილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მეგობრებო. და მერე კიდე უპრინციპულეს მნიშვნელობა აქვს დოკუმენტზე ხელის მოწერას. ჩვენ არ ვაპირებთ დოკუმენტზე ხელის მოწერას, არ ვაპირებთ თანამდებობების დაკავებას, საპარლამენტო თანამდებობების, ეს პრინციპული სხვაობა არის ძალიან რა. დანარჩენი რაც გადაწყვეტილება მივიღეთ, ეს არ არის სტრატეგიული გადაწყვეტილება, ეს არის ტაქტიკური გადაწყვეტილება. მაყურებელი პირდაპირ ეთერში ისმინე ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებებს. ნაციონალური მოძრაობა და მისი 33 დეპუტატი ბლოკ ძალა ერთობაში ასეთ გასული დეპუტატების ჩათვლით უკვე ხვალიდან დაიწყებენ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას, თუმცა ისინი უარს აცხადებენ შარლ მიშელის მიერ წარდგენილი დოკუმენტის ხელმოწერაზე.
მადლობა საბას ორდია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში მოკლედ ნაციონალური მოძრაობა შედის პარლამენტში თუმცა არ აწერენ შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს რადგან მათ არ მოწონთ ამნისტია ანუ ყველაფერი არ უნდა ეპატიოსო დაახლოებით კონტექსტი არის ასეთი ჩვენი ძირითადი თემა რაზეც უნდა გვესაუბრა დღეს არის ქურდული სამყარო მაგრამ დავიწყეთ პოლიტიკით თუმცა დღეს ქართულ რეალობაში პოლიტიკა და ქურდული სამყარო ისეა გადაჯაჭვული რომ ერთმანეთისგან ცალკე დამოუკიდებლად საუბარი თითქმის წარმოუდგენელია. ყველამ კარგად ვიხილეთ რაც ხდებოდა არჩევნებზე და რა პროცესები ვითარდებოდა ქურდული სამყაროსა და პოლიტიკოსების თანამონაწილეობით, როგორი პარლამენტი მივიღეთ. ალექსანდრე კვახაძე, რომდელის ფონდის მკვლევარი, შემოგვიერთა ჩვენთან ერთად არის სტუდიაში. ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ, ასევე პაატა ზაქარიაშვილი, საქართველოს სასჯელ ახსნილების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელი იყავით 2001 წელს. 2000-2001. სწორედ ამ დღეს, სწორედ ამ ბატონ პაატას უნდა ვისაუბროთ 2001-2002 წლებში რომ ინტერესი ადამიანი კარგი ამ თემის მიმართ არ მაგდამაკ. კარგით, მოდით ჯერ მაშინ რადგან თქვენ უშუალოდ ციხესთან გქონდათ, საპატიმროსთან გქონდათ შეხება, აი მაშინ 2001-2002 წლებში რა ვითარება იყო, რამდენად ერეოდა ქურდული სამყარო ქვეყნის მართვის სადავეებში? მაშინ კატასტროფული ვითარება იყო, შეგახსენებთ ეს პერიოდია, როცა ნაციონალური მოძრაობა მოდის ყალიბდება, მაშინ ბატონ სააკაშვილის შევარდნაძე შესთავაზა იუსტიციის მინისტრობა და მაშინ მოხდა გამოყოფა პენიტენციურ სისტემის და შინაგან საქმეთა სამინისტროდან. ძალიან რთული ვითარება და ეს პენიტენციურ სისტემა გადავიდა იუსტიციის სამინისტროში და სააკაშვილს ჩააბარეს ეს ციხე, სადაც არის გაჯერებული უშიშროებით შინაგან საქმეთა სამინისტროთი, რომელიც ვერ იტანს რომ გამოიყო მათ ეს სამსახური და მე სააკაშვილმა თხოვა ყოფილიყავი, მაშინ ერთ გუნდში ვიყავით სასჯელ ახსნილების დეპარტამენტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ადამიანის უფლებების მიმართულებით და მართლაც დავიწყეთ ძალიან რთული შრომა რას ხედავთ ან თავარი პრობლემა რა იყო? ციხეს მართავდნენ ქურდები, მაყურებლები, ანუ ადამიანები, ვინც იწოდებიან, ჩემს ყოველთვის მიუღებელი ეს ტერმინი, გამაგზიანებელი ყოჩებს ეს ქურდული სამყარო, ქურდები, რომლებიც ეკითხებოდა ადმინისტრაცია ყველაფერს. პრაქტიკულად ქურდების, ეგრეთ წოდებული ქურდების ავტორიტეტი განსაზღვრული იყო ყოველთვის ადმინისტრაციის წახალისებით, ადმინისტრაციის მხარდაჭერით. ამიტომ რომ ჩვენ მაშინ დავიწყეთ რეფორმები და მაშინ დავიწყეთ ქურდულ სამყაროსთან ბრძოლა, თავი მონაცარა იყოს რომ თუ ჩვენ ჩაუწყვეთ კავშირს ქურდულ სამყაროსთან სახელმწიფო შინაგან საქმეთა სამინისტრო არ აკეთებდა მას იუსტიციის სამინისტრო მაშინ ვტოვებთ ამ ხალხს უპატრონოთ და ხვდებიან რომ ჩვენ მათ არ უკვეთავთ კოლონიების მართვას ციხეების მართვას მართვას თქონდა აშკარად ქურდულ სამყაროს ორი კვებავს ორი წყარო ორივე არის ხელისუფლებიდან ერთი ხელისუფლების მხარდაჭერა რომ მე თვითონ ვერ უკავდები და შენ გავუკავდე მაგრამ დიდი კოლონიები რატო იყო დიდი კოლონიები რომ ორი სამი მაყურებელი იყო კოლონიაში და ისინი თელ აი ამ ხელა ამდენ მასას კრიმინალებისას მენეჯმენტში ეხმარებოდნენ ციხის მეორე ანუ ან სახელმწიფო თხოვს და თანამშრომლობს სახელმწიფო არის უძლური და უსუსური აი ეს ახლა მოდით გადმოვინაცვლოთ პარალელი გავავლოთ დღევანდელობასთან 2001 წელი 2002 წელი და ახლა არის 2021 წელი ისევ ვახსენებთ ქურდებს ისევ საარჩევნო პროცესში ჩართვა და გავლენები იმისთვის რომ მოახდინო პირდაპირ გავლენა იმაზე რომ ადამიანმა სხვას მისცეს ხმა დღეს რასთან გვაქვს საქმე? რისთვის ჭირდება დღეს ხელისუფლებას ქურდი? დღეს ხდება უკან დაბრუნება რაღაც პროცესების. ეხლა მე მართლა არ უცხოყოფილვარ ნაციონალური მოძრაობის მომხრე და კრიტიკებდი, მაგრამ გარკვეული მომენტი, გარკვეული პოზიციები შეიქმნა თუ გინდ 2007 წლამდე და ამ ფონზე მაგალითად თავარი იყო კრიმინალურ საყაროსთან ბრძოლა, კორუფციასთან ბრძოლა და კრიმინალურ საყაროსთან ბრძოლა ორი რა თქმა უნდა დიდი მიღწევა ნაციონალური მოძრაობის. უნდა ითქვას რომ ამას აკეთებდა სტალინიც უხეშად. ანუ ეს არ არის თავისთავად დემოკრატიის ნიშანი, მაგრამ მნიშვნელოვანი წარმატება იყო თუ ჩვენ ვებძოდი თუ ვეკმათებოდი ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ დემოკრატია არ იყო, მაგრამ ეს რაღაცები იყო. ქურდულ სამყაროზე ბრძოლა ნამდვილად იყო, მე თვითონ ვიყავი ალბათ ამის მონსტრები და დამწყები, მაგრამ მე ეფექტურად გააგრძელეს. მაგრამ ეს სიტუაცია შესუსტა ახლა სახელმწიფოს ზეწოლა ამ კრიმინალურ სამყაროზე, ორგანიზებულ კრიმინალურ ქსევებზე და ბუნებრივად ამოდის. კრიმინალური ქსევა, რაც უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, არის ბუნებრივი ქსევა. თუ სახელმწიფო ცივილიზაცია, ანუ თავისი ლეგიტიმური ძალით არ აწვება და არ ებრძვის, არა ისინი როგორც სარეველად თავის ამოდიან. მასა ქურდულ სამყაროს არ ჭირდება დათესვა და მისი მოყვანა. ის თვითონ მოდის და მე ხდება ხოლმე მისი მართვა. პრობლემა ისაა, რომ სახელმწიფო აშკარად იწვება, რომ სახელმწიფო
სახელმწიფოს ზეწოლა შესუსტა და თქვენ უნდა წამოვიდეს სარაველა ბალახი. კარგით. ბატონ ალექსანდრეს ვკითხოთ ახლა სარეველა ბალახი. თქვენ რა აღმოაჩინეთ, რა დაინახეთ? თქვენს ბოტანიკის ჭრილში ხედავთ მკვლევარი ბრძანდებით ამ საკითხებით ხართ დაინტერესებული. ერთმა მკვლევარმა ბატონმა ალექსანდრემ რა დაინახა, როცა უყურებს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და არა მარტო. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. მე ბოლო რამდენიმე წელია ქვემო ქართლის რეგიონში ვატარებ კვლევებს, ძირითადად ამ რეგიონში, სხვა რეგიონებშიც ჩამიტარებია. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ის, რომ საქართველოში არის სამი ძირითადი ქურდული სამყაროს კლასტერი, რეგიონალური ჭრილით, ხო? პირველი არის ეს აჭარა, რომელიც მეზობელ თურქეთში მყოფი კანონიერი ქურდების მხრიდან დისტანციურად იმართება. მეორე არის სამეგრელო, სადაც ოკუპირებული გალის მუნიციპალიტეტიდან იმართება და მესამე არის ქვემო ქართლი. პირველ ორს სიღრმისეულად არ ვიცნობ, მაგრამ ამ უკანასკნელთან ქვემო ქართლთან ძალიან ინტენსიური შეხება მაქვს. რაც შეეხება ქვემო ქართლს, ეს პროცესები იწყება დაახლოებით 2016-17 წლებიდან. რაც უკავშირდება ცნობილი წარმოშობით აზერბაიჯანელი დმანისელი კანონიერი ქურდის ნადირ სალიფოვის, იგივე ლოთუგულის ბაქოს საპყრობილედან გამოსვლას. ის თურქეთში წასვლამდე შემოდის საქართველოს ტერიტორიაზე და ასე ვთქვათ, ინაწილებს გავლენის სფეროებს ქვემო ქართლის სხვადასხვა აზერბაიჯანელები დასახლებულ რეგიონებში. ეს თქვენ ყვებით რომელი წლების პერიოდში 2016-17 წლები. არ დაგავიწყდეთ, აი გაგრძელება ამ პროცესის დღეს 2021 წელს უკვე მაგა რუსტავსკი, რაზეც ჰქონდა რეპორტაჟი ნოდარ მელაძის. მაგა რუსტავსკი არის აი ამ სწორედ ნადირ სალიფოვის ნათესავი, ის წარმოშობით რუსთაველია და ქართულადაც კარგად საუბრობს და როგორც აზერბაიჯანელი, ისე ქართულ კანონიერ ქურდებთანაც ძალიან მჭიდრო კავშირი აქვს და არის ეგრეთ წოდებული მომავალი, ანუ ადამიანი, ვინც ისწრაფვის კანონიერი ქურდის სტატუსისთვის და მას მოიაზრებენ სწორედ აი ლოთუ გულის მემკვიდრედ, იმიტომ რომ გული, როგორც მოგეხსენებათ, მოკლეს რამდენიმე თვის წინ თურქეთის ერთ-ერთ ქალაქში და მის იმპერიის, მის მიერ აგებული იმპერიის ერთ-ერთ მემკვიდრეს სწორედ ის მოიაზრება. ხელისუფლების კვეთა ქურდულ სამყაროსთან თქვენ რა ნიშნებს და კვალს ხედავთ? აი 2016-17 წლები, ეს წლები ემთხვევა ადგილობრივ არჩევნებს, რომელიც ტარდებოდა მათ შორის ქვემო ქართლშიც და იქ ვნახეთ უპრეცედენტო მობილიზაცია ქურდული სამყაროსი ეთნიკურად აზერბაიჯანულ დასახლებებში. მე პირადად ვიყავი ერთ-ერთი სოფლის, ბოლნისის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სოფლის დამკვირვებელი წინასაარჩევნო და პირადად ვხედავდი თუ როგორ მუშაობდა ეს ხალხი ხმების მობილიზაციისთვის და რატო დასჭირდა ეს ხელისუფლებას, იმიტომ რომ 2012 წლის შემდეგ მოხდა ისე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად, რომ ეთნიკური აზერბაიჯანელები აღარ არიან უკვე ის ამორჩმელი, ვინც 99.9%-ით ხმას აძლევს ხელისუფლებას. და ეს იყო უკვე ძირითადად ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატი. და ვინაიდან მათ ვერ მონახეს, ვერ შექმნეს ესეთი ავტორიტეტი და ესეთი ინსტიტუცია, რომელსაც ეს ხალხი ენდობოდა და რომელიც, ასე ვთქვათ, იქნებოდა მათთვის მიმზიდველი, მათ ჩააბარეს ეს ეთნიკური ჯგუფი, ეს რეგიონები ქურდულ სამყაროს. და ესეთი უხეშად ვთქვათ, ჯენტლმენური გარიგება მოხდა ქურდულ სამყაროსა და ხელისუფლებას შორის. ქურდული სამყარო, აი ეს აზერბაიჯანულ რეგიონებში ეხმარება ხელისუფლებას წინასაარჩევნოდ, ამის სანაცვლოდ ხელისუფლება არ ერევა მათ შიდა საქმეებში. შიდა საქმეებში იგულისხმება წვრილი და საშუალო მეწარმეებისგან ფულის ამოღება, ახალგაზრდებთან მუშაობა და ახალგაზრდობაში ქურდული სამყაროს გავრცელება და ასე შემდეგ, იქ ციხეებში ამნისტია და იქ ციხეებში ანუ ეგრეთ წოდებული სუბრეგიონალური მაყურებელი მესმის ასე ამბობთ, რომ იმის ანაცვლოდ რომ ხმების მობილიზება მოახდინონ, ზოგიერთებს საჯელს უმცირებენ, ზოგიერთს არა. კარგი, კიდე ჩართვა გვექნება ახლა ვახტანგ კეკოშვილი, სოციოლოგიის დოქტორი, სუბკულტურების მკვლევარი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, გესმით ჩემი ხმა? გესმით ჩემი ხმა ბატონო ვახტანგ? არ ესმის სამწუხაროდ ჩვენი ხმა ბატონო პაატა თქვენ გითხავთ ამნისტია 2012 წელი.
19,000 პატიმარი იყო მაგ პერიოდისთვის საქართველოში და ამნისტიით 10,000 გამოუშვეს დარჩა 9. ამ 10,000 ადამიანის გამოშვებამ იქონია თუ არა გავლენა იმაზე, რომ რეალურად სიმყარე იგრძნეს ფეხქვეშ ადამიანებმა და გამოვიდნენ ის მსჯავრდებულები, რომლებიც შესაძლოა არ უნდა გამოსულიყვნენ ასე მარტივად. არა, ჩვენ ველოდით, მე ჩართული ვიყავი მათ პროცესებში, მაგრამ სწორედ ითქვა კიდევაც, რომ 16 წლიდან იწყება მართლაც ეს აფეთქება თუ არა აშკარად გამოვლენა ქურდული სამყაროს აქტიურობისა, მაშინ მართლაც ყველა ვაკურდებოდით, რომ რაღაც სტრუქტურირებული და სისტემური ხასიათი არ მიიღო ორგანიზებულ დანაშაულზე, აი რა საკეთებდით, რა უყურებდით, რა ხდებოდა მაგ. ჯერჯერობით კოალიცია იყო და ამიტომ კოალიციაში მრავალი პარტია იყო, რომელიც მიშელ მაგალითად ახლა მე რესპუბლიკურ პარტიაში ვიყავი და ჩვენთვის ძალიან მტკივნეული იყო და პრინციპული იყო ქურდულ სამყაროს საერთოდ არსებობა არ არსებობა, ამიტომ თანუშაქვია, მაგრამ სამოქალაქო სექტორთან მუშაობა იყო, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც იკვლევენ და ამ ყველაფერს გახსოვთ არ დაგავიწყდეთ თქვენ სიტყვა, გახსოვთ გუნდიდან, აი ამ ჭრელი კოალიციიდან კონკრეტული ადამიანები, რომლებიც მაგალითად აი მკაფიოდ ყურირებდნენ ისეთ პირდაპირ ავტორიტეტებს არ ვიტყვი, მაგრამ ადამიანებს, რომლებიც დაკავშირებულები იყვნენ კონკრეტულ ავტორიტეტებთან. იყო გუნდი, რომელიც ლობირებდა? არა, იყო მაგალითად, იყო რამოდენიმე ცდილობა, გვემახსოვრება, რომ იყო ერთი რამოდენიმე კრიმინალი ჩამოვიდა საქართველოში, რაღაც იმ იმედით, რომ თითქოს მათი დრო ბრუნდება და არ ბრძვიან და მაშინ მოხდა მათი დაკავება და გარკვეულწილად მათი ის პოზიცია შექმნა, რომ დაეტოვებინათ ქვეყანა. ანუ მაშინ 12-16 წლამდე იყო იმედები, რომ შეიძლება მათი პოზიციები გამყარებულიყო. იმედები გაგიცრუვდათ, ყველას გაუცრუვდა. არა, მე 16 წელი გამიტომ მანამდე ვაკონტროლეთ მართლა სიტუაციას, იმიტომ რომ ახლა მე პირადად ამ ჩემთვის პრინციპული საკითხია, უცებ მესმოდა, უცებ გებულობდი. მიხოთ იმისა, რომ ჩემი სფერო აღარ იყო უკვე, მე უფრო კომპიუტერებზე და ეთნიკურ და რელიგიურ მუშაობდი, მაგრამ ვინადა ციხეებიდან მოვდივარ თქვას ასე, ამიტომ ჩემი ყუთანს მე კონტაქტები გვაქვს მუდმივად ციხეებთან და ციხეებიდან დაიწყო ინფორმაციის გამოჟონვამ, რომ ისევ და ისევ ავტორიტეტებს მეტუფლებები ეძლებათ. ანუ მათზე დაყრდნობით ხდება ციხეში სიტუაციის მართვა. მაგალითად მე ხავ 16 წელს წამოვედი და მაშინვე დაიწყო ინფორმაციის მოსვლა, რომ მოდუნდა ვითარება ის წნეხი, რომელიც მანამდე იყო თუნდაც ჩვენ დროს. ეს მოდუნება კონკრეტულ ადამიანებს არ უკავშირდება მართვით მენეჯმენტში ვინც იყო ჩართული ხელისუფლების არა მე მაინც გონია რომ რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო ხალხი ვინც მიაჩნდა რომ მე მესმოდა კიდევ უცებ ჩვენ ვებრძოდით ქურდულ სამყაროს მანამდე იყო პოლიციელების დიდი ნაწილი და სპეციალისტები რომ ამბობდნენ რომ ჯობი ამათი მართოთ ქვეყანა კი არა სამყარო ეს ქურდულ სამყარო ვიდრე ტრადო აქციოთ ისინი ეს განწყობები იყო და ეს ხალხი დარჩა ამ სისტემაში ამიტომ როგორც ჩანს ამ ხალხის პოზიცია გაძლიერდა რომ ჯობია ეს ამათით მართოთ ათასები ვიდრე სულ გავწიროთ ეს 5-6 კაცი და ეს 5-6 კაცი ჩვენ შემოგვიტრიავდეს. ამიტომ ეს აშკარად იგრძნობოდა 16 წლიდან. რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.